აბუ შენი თამაში ვერ დავხურე, დრაკონმა მომკლა. ერთხელ დაიყვინებ კიდე ეგრე და გისწვრი პანჯრიდან. მიგაყოლებ მაგ ტელეფონსაც. ისე ტელეფონს რას ვერჩი? გისწვრი პანჯრიდან. ამ ბავშვს უკვე ნევროზი უყალიბდება ტელეფონისგან. ო, ამბობს მეორე ნევროზიანი. როგორ დაემგვანეთ ერთმანეთს რა. ხო და მაგას ვამბობ, ნევროზიანი ჩემი თავი მეზარება. შვილები კიდე ერთმანეთს კი არა მშობელს ემსგავსებიან. მერე მე ვარ გოგო ნევროზიანი, ჭკუიდან არ გადამიყვანო ეხლა. არა დე, შენ არ გაქვს. აბა რა ვაკეთო ტელეფონის გარდა, გარეთაც ცივადა. არა, რაღაცაზე უნდა გატარო მარიკო რა. ცეკვაზე ხო არ შევიყვანო? რა ცეკვაზე, სმენა ამას არ აქვს და თან მოუქნელია. წეღან წყალი მოქონდა ჩემო ოთახში წაიქცა და ჩიქა არ გატყდა. მივიყვანე ცეკვაზე კი? არა, რა თუნდა ახლა ისე მიყვანა, მე ვერ ვასწავლი. 2 წელი დავდიოდი ბავშვობაში სტუდიაში ნაირა ჯეირანოვთან. ომალიკო ჩაგირთავ ახლა მე შენ ტელევიზორში ცეკვას და დაიზეპირე კარგად ილეთები. დე, ვისწავლე ცეკვა, მიდი ჩართე მუსიკა. ვაიმე, ეხლავე ომარიკო დაიცადე. აბა, წავიდა. დედა, რა არის ომარიკო, რა ილეთებია ეს? ვაიმე. სამაია უსწავლია.